სამშვიდობის დღეს ოთხშაბათია თქვენ ობიექტურ აზრს უყურებთ მე ჟურნალისტი ელზა ჩუბინიძე ვარ. საქართველოში დღითი დღე მძიმდება სოციალურ-ეკონომიკური ფონი ნომერ პირველ პრობლემად უმუშევრობა რჩება. დაპირების მიუხედავად არ იკლო ფასმა მედიკამენტებზე ძვირდება პროდუქტი, იზრდება გადასახადები. საქართველოში ცხოვრება დღითი დღე გაუსაძლისი ხდება, ასე ფიქრობს მოსახლეობის უკვე საკმაოდ დიდი ნაწილი. შესაბამისად იზრდება ემიგრაცია, მათ შორის უკანონო ემიგრანტები, მათ შორის უცხო ქვეყნებში თავშესაფრის მაძიებელთა რაოდენობაც და ყველაზე მთავარი რისკის ქვეშ დგება ბოლო პერიოდის ყველაზე მთავარი მონოპოვარი, რაც საქართველოს განვითარებას კიდევ უფრო შეაფერხებს. ვიზა ლიბერალიზაციიდან 10 თვის შემდეგ საქართველოს პირველი გაფრთხილება მიიღო, უვიზომის მოსვლა შესაძლოა საფრთხე დაემოქმედოს. და დღევანდელი ინტერაქტივის კითხვა იქნება, არის თუ არა გაზრდილი ემიგრაცია საქართველოს მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი. თქვენ კითხვას უკვე ეკრანზე ხედავთ, დაარეკეთ მითითებულ ნომრებზე და დააფიქსირეთ თქვენთვის ასურველი პოზიცია და გადაცემის პირველი ბლოკის სტუმრები იქნებიან კოტერატიანი, ევროპული საქართველო, გიგა შუშანია, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა. აქვე ძალიან მცირე განმარტება, ვფიქრობ, რომ თემა საკმაოდ აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი და სენსიტიურიც ჩემი აზრით. ჩვენ შევეცდებით სხვა პარტიის წარმომადგენლების მოსაზრებაც გაგაცნოთ ამ საკითხთან დაკავშირებით. გაცილებით მეტი ინფორმაცია მოსახლეობას საფრთხეების შესახებ ეს განცხადება მთავრობის წარმომადგენლებმაც გააკეთეს. შევეცდებით გაცილებით მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ ყველა პარტიის წარმომადგენლისგან. მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის. დავიწყოთ თქვენით ბატონო გიგა, თქვენ ცოტა პრინციპში გასულ წელს ამ თემასთან დაკავშირებით ქუთაისზე ჰქონდათ უფრო აქცენტი, თუმცა მაშინ ილაპარაკეთ საქართველოზე ზოგადად, ქუთაისიდანაც და ქვეყნიდან დღითი დღე იმატებს გადინება მოქალაქეების, უკვე ძალიან ბევრი მოქალაქე ირგვლივ კიდე ისმის საუბარი ყოველდღურად რომ ტოვებს ქვეყანას. რა იწვევს ყველაფერ ამას? და პრობლემა, რომელიც უკვე ძალიან სერიოზულად გასაკვირს. სამწუხაროდ დამეთანხმება ალბათ ყველა ქუთაისელი, ყველა ჩვენი მაყურებელი, რომ დღეა მე პირადად მაგალითად უამრავი ადამიანი ხვდება და აქედან თითქმის 90%-ზე მეტი უკვე დაინტერესებულია და კითხულობს ჩემგან როგორც ინფორმირებული ადამიანისგან, როგორ შეიძლება, სად შეიძლება წასვლა რომელი ქვეყანაში ჯობია და ამ ეს ინფორმაციის მოძიება არის ჩვენს ირგვლივ ნომერ პირველი აქტუალური თემა დღეს და სამწუხაროდ ეს განპირობებულია სასახად ჩვენი ხელისუფლების ეკონომიკური პოლიტიკით. იმით რომ ჩვენი ეკონომიკა მიდის ყოველდღიურად უკან და მთლიანად ჩვენი ხელისუფლების ამოცანა არის რომ როგორმე ამოიღოს შემოსავლები, თანხები და ძირითადად საკუთარ კომფორტზე, ხელფასების გაზრდაზე და საკუთარი ბიზნესების კეთილდღეობაზე, განვითარებაზე დახარჯოს ეს თანხები და ისინი ნაკლებად ფიქრობენ ქვეყანაში ახალი სამუშაო ადგილების შექმნაზე. დღეს სამწუხაროდ ყველაზე დიდი პროცენტი დასაქმებულების სწორედ საჯარო სექტორშია და ისიც ქართული ოცნება დღეს უკვე ამრავლებს ამ სამუშაო ადგილებს, ეგრეთ წოდებულ ჭყალებში, საჯარო სექტორში ერთადერთი მიზნის გამო, როგორმე საკუთარი აქტივისტები გაამრავლოს და შემდგომ ეს რესურსი არჩევნებზე გამოიყენოს. ერთადერთი მიზანი სწორედ ამასაა და ისინი ნაკლებად ფიქრობენ სამუშაო ადგილებზე, გაზრდილი გადასახადები. ჩვენ რითი წინა წლებში, როდესაც ეკონომიკური გზდა მაღალი იყო, რითი იყო ეს ინვესტორების თქვა დამოკიდებულება და ინტერესი საქართველოსადმი. პირველ რიგში ეს იყო დაბალი გადასახადებით. ის რომ კორუფცია ნაკლები იყო სასამართლოში და სამწუხაროდ დღეს სასამართლოში პირველ რისკ ფაქტორად ყველა საერთაშორისო კვლევით, ყველა მათ შორის შვეიცარიის ელჩის ცნობილი განცხადება, რომ კორუფცია მეფობს ქართულ სასამართლოში, პირველ რიგში რა თქმა უნდა, როდესაც კორუმპირებულია სასამართლო სისტემა, მიმდინარე მოვლენებით ძალიან ხმაურიანი, არასასურველი არის, აქედან გამომდინარე, პირველ რიგში ეს პრობლემები აისახება ინვესტორებზე, ახალი სამუშაო ადგილები არ იქმნება, დაბალი გადასახადები, რითაც ჩვენ ვაყოფოდით და უამრავი რეგულაცია შემოიღო ხელისუფლება, რითაც ძალიან ბევრი ინვესტორი დააფრთხო და ძალიან ბევრი ბიზნესის განვითარება შეუშალა ხელი და რაც თავარია კომუნალური გადასახადები, ერთადერთ ადამიანს საქართველოში ბიზინა ივანიშვილს გააჩნია უფასო დენი, ისიც ქართველი ხალხის ხარჯზე, იმიტომ რომ სწორედ ჩვენ ვაფინანსებთ იმ ჰესების ექსპლუატაცია ჩვენ მიერ გადახდილი გადასახადები და ეს დენი მას აქვს უფასოდ ბიტკოინების საწარმოებლად, დანარჩენს ყველას გაუძვირდა ინვესტორებს, რაც თვითღრებულებასაც და კონკურენტულ არიანობას ამ პროდუქციისას ამცირებს და რაც თავარია კრიმინალი. კრიმინალზე ცოტა მოგვიანებით უფრო დეტალურად 2016 წელთან შედარებით 35%-ით არის გაზრდილი ევროკავშირის წევრ ქვეყნებში თავშესაფრების მათზე საქართველოს მოქალაქეებს გულისხმობთ. ეს არ არის ჯერჯერობით საგანგაშო რიცხვი, თუმცა გაფრთხილება მაინც მივიღეთ 50%-ის შემთხვევაში უკვე ძალიან სერიოზულად გადაიხედება. თუმცა უკვე გერმანიამ კრიმინალი აღნიშნა თქვენ და სწორედ ერთ-ერთი მოთხოვნა მათი ჩრდილოეთ რეგიონის მთავრობა მიმართა ცენტრალურ მთავრობას მოთხოვნით ოფიციალურად რომ საქართველოსთან შეწყდეს უვიზო მიმოსვლა.
თქვენ რას ფიქრობთ ბატონო კოტა? რამ გამოიწვევთ თუნდაც აი ეს თავშესაფრის? არის ესეთი მოსაზრებაც, რომ ერთ-ერთს დაიბეჭდა ესეთი მოსაზრებაც, რომ შესაძლოა ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლები არიან ისინი, ვინც გადიან და ითხოვენ, აი გაიღიმა ბატონ გიგას, ითხოვენ თავშესაფარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა იწვევს ამას? უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით ხელბატონოზე, მოგესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. საქმე იმაშია, რომ აი ყოველდღიურად თითოეული ჩვენთაგანი, პირადად მეც და თქვენს და ყოველდღიურად არა მარტო ადამიანები, არამედ ოჯახებით მიდიან საზღვარგარეთ და ხელისუფლებას მთავარი ამ გამოწვევაზე ამ ხელისუფლების პასუხი ის იყო, რომ ჩვენ გავავკაცრებთ რეგულაციებს პირობითად იქნება შეზღუდები წასვლაში, მაშინ 21 საუკუნეში, როდესაც საზღვრები არის გახსნილი და საზღვრები იხსნება ყველგან, სამწუხაროდ ჩვენ ქვეყანაში ხდება შეზღუდები გასვლაზე და სხვათა შორის ჩვენ გვახსოვს 2013-14 წელს ახლანდელი იუსტიციის მინისტრის შეზღუდები ქვეყნიდან შემოსვლაზე, რომელიც სერიოზულად დაარტყა მაშინდელ ჩვენ მინისტრის განცხადებაც აი ამ საგანგებო საქმის შემდეგ იყო ძალიან ჩვენ ყავს სამწუხაროდ იუსტიციის მინისტრი, რომელიც პირადობის მოწვევაში, საქმის მოკეთების მაგურად პირადობის მოწვევაში რაღაც ეშმაკებს და უბედურებებს დაასდევს. და იმის მაგივრად რომ ძირეულად ებრძოლოს პრობლემებს ხელისუფლება, გამოასწოროს ეკონომიკა და სამწუხაროდ 2012 წლიდან დღემდე არის სტაგნაცია ეკონომიკაში, ახალი მონაცემები დაიდო რომ ქართული ეკონომიკის განვითარებამ სხვა ქვეყნებთან შედარებით კიდევ 3 პუნქტი დაიწია წინა წლებთან შედარებით თავისუფალი ეკონომიკის კეთების მხრივ და ხელისუფლები ამ გამოსავალს ხელისუფლება ფაქტიურად არაფერში აღთავაზობს. არის კლანი ბატონი უჩასი ბიძინაევანიშვილის დეიდაშვილის რომელიც აკეთებს ფულს არის იქ ხეჩიკაშვილის კლანი ეს განაწილებული ჩვენ უყურებთ დღეს უყურებთ წამოსვლისას თუმცა ეკონომიკა არ არის გაჩერებული ხალხგასმით ამბობს პადაგონის პრობლემას და რა დღეში არის კიდევ ერთი და როდესაც ამაყობდნენ ეხლა დღესდღეობით და ჩვეულებრივად პრობლემა ახსენეთ რას ხედავთ თქვენ აქ რას ნიშნავს რა დღეში არის ყოველი შემთხვევით მათ გააკეთეს განცხადება რომ არის ხელისუფლების რაღაც გარკვეული ძალების დაინტერესება რომ ეს არ იმუშაოს სრულყოფილად ფირმამ. ეს მათი განცხადება არის. ჩვენ უყურებთ ყოველდღიურად როგორ მიმდინარეობს ტენდერები რა დღეში არის და იმ ქვეყანაში სადაც განაწილებული არის სფეროები. პრაქტიკულად ხელისუფლება როგორც საშუალო ისე მცირე ბიზნესში ამ ქვეყანაში ჩაკლა. ქვეყნის მთავარი ეკონომიკის მთავარი მამოძრავებელი ძალა საშუალო და მცირე ბიზნესი ქვეყანაში აღარ არსებობს, არსებობს მსხვილი ესეთი კაპიტალური ბიზნესები, რომელიც არის მონოპოლია ბიზნესები, რომელიც არის რიონიშვილის და მისი გუნდის პრინციპში თქვენ ორივე იყავით, სწორედ ამას ედავება მოქმედი ხელისუფლება ქართულეთსა, რომ ნაციონალური მოძრაობის დროს იყო მონოპოლიზებული ბიზნესი და არ იყო გარემო თავისუფალი. ყველაფერს თუ თავიდან ჩვენ ელემენტარულად შევიდა თითოეულ ჩვენთანაც აი თუ დავუსვათ კითხვა 2012 წლიდან თითოეული ჩვენთაგანის ოჯახი თითოეული ჩვენთაგანი ჯიბეზე გაუმჯობესდა ეკონომიკური მდგომარეობა თუ გაუარესდა კი ბატონო, მოსახლეობის გარკვეული ნაწილი, რომელიც დღეს ჩვენმა ჯგუფმა ჩაწერა, ერთგვარად უპასუხებს მსგავს კითხვას. ბატონო გიგა, თქვენ როგორ თვლით, კრიმინალი ახსენეთ თქვენ, თუმცა მარტო კრიმინალი არა ალბათ. ძალიან ბევრი არასასიამოვნო ფაქტი, რის გამოც იგივე არ უნდა ძალიან სამწუხაროდ, ძალიან ბევრი რაოდენობით ჩასული არაკანონიერად ჩასული საქართველოს მოქალაქე შენგენის ქვეყნებში. რას ფიქრობთ თქვენ? მანამდე მონოპოლია ახსენეთ და წინა ხელისუფლებიდან მარტივი კითხვა მინდა დავსვა, თუ ეს მონოპოლიები არსებობდა თუ ესეთი ზეწოლა იყო, ობიექტურ ფაქტს რა თქმა უნდა არ გამოურიცხავდა ამის გამოძიება და ყველა დამუშავება რა თქმა უნდა დაისაჯოს, მაგრამ საბოლოო ჯამში შევადაროთ პერიოდები და ვნახოთ, სად უფრო მეტი ინვესტიცია შემოდიოდა, სად უფრო მეტი სამუშაო ადგილი ღირდა, რატომ არის დღეს წამლების ფასი გაზრდილი და გაორმაგებული, გასამაგებული ბუნებრივთან შედარებით, იმიტომ ხომ არა რომ ბატონი ოქრიაშვილი ხელისუფლებასთან დაახლოებული პირია. მაგალითად, ნავთობზე ფასები რატომ მიდის კატასტროფულად მაშინ, როდესაც გაცილებით დაბალი ღირს საერთაშორისო ბაზარზე ფასი თითქმის ნახევარი ღირს, რაც მაშინ ღირდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, დენდი და სხვა არ მოყვები ახლა ამას რაც შეეხება კრიმინალს, ჩემის აზრით თვითონ კრიმინალური ფაქტების მომატება არ ამგონია რომ ევროპაში ეხლა ფიქსირდებოდეს, იმიტომ რომ ეს კრიმინალები ბევრიც ვინც ასასვლელი იყო მანამდეც არსებობდა და იქ ეხლა ადამიანის უფლებების დაცვით ნამდვილად არ იყვნენ დაკავებული, მაგრამ ჩემის აზრით თავარი შეშფოთება, რაც უნდა ქართულმა ოცნებამ მიძახოს რომ ტელევიზიების ბრალია, რომ აქ გიგაშუშანია ლაპარაკობს, კოტერატიანი ლაპარაკობს, ვიღაც აშუქებს ამას და ამიტომ არის, თორე კრიმინალი არ არის, ევროპელები ხო ძალიან კარგად ხედავენ ის რაც ხდება საქართველოში. საქართველოში ხდება აქ ქურდობის ერთეულ შემთხვევები
შემთხვევები და კრიმინალის შემთხვევები რა თქმა უნდა ყველა ქვეყანაში ხდება, მაგრამ როდესაც კრიმინალი დღეს ფაქტიურად საქართველოში კრიმინალური სამყარო მინდა ვთქვა რომ იბრუნებს 90-იან წლების დროს დაკარგულ პოზიციებს. დღეს ისე ძლიერდება რომ ძალიან იბრუნებს ქუჩებს, სკოლებში, მაყურებლები ჩდებიან. ვადით ქუჩებში ნახეთ რა ხდება, რა სიტუაცია, რამდენი ზეწოლის ფაქტი არსებობს, რამდენი ახალგაზრდა. აგრესია ამას უკვე ხელისუფლებაც აღიარებს. ციხეებში რა სიტუაცია გაჩენილი მაყურებლები არსებობენ და ასე შემდეგ და ისინი კარგად ხედავენ ეს არის ერთადერთი მიზეზის გამო. თავის დროზე ქართულმა ოცნებამ თვალი დახუჭა და გამოიყენა კრიმინალი და ხშირად იყენებს არჩევნებში. სწორედ კრიმინალურ სამყაროს იმისაც რომ გაყოლკოლ შედეგს მიაღწიოს და რა თქმა უნდა ისინიც ღებულობენ და კარგად ხედავენ კრიმინალურ სამყაროს არის საკმაოდ ორგანიზებული ჯგუფი თლიანად რა თქმა უნდა ეს ორგანიზებული ჯგუფი ხედავს რა ხელისუფლების სისუსტეს და უნარს იმისას რომ მათ არ აქვს პოლიტიკური ნება იმისა რომ რეალურად ებრძოლონ კრიმინალს ისინი რა თქმა უნდა იძლიერებენ პოზიციებს და სწორედ ეს იწვევს შეშფოთებას ორგანიზებული დანაშაულის მომძრავრებისა და იქ საუბარია იმ ანგარიში რომ ისინი საკმაოდ ორგანიზებული გახდნენ მოქნილები და სწორედ ამაზეა საუბარი როდესაც რამოდენიმე კანონიერი კურს დეპორტაციას უკეთებენ საქართველოში და ის ხელისუფლების მაგალი თანამდებობის პირები საზღვარზე ხვდებიან და აცილებენ ისე რომ არაკავებენ მას და ქვეყნიდან თავისუფლად ტოვებენ და სასაბმედიან ეს ადამიანები თურქეთის გავლით ისე ხვდებიან ევროპის ქვეყნებში აქედან გამომდინარე ეს იწვევს რა თქმა უნდა შეშფოთების საფუძველს და სწორედ ეს არის და ამაში უნდა ვეძიოთ პრობლემა და რაც შეეხება გამოსავალს მე გეტყვით რა არის ჩემი აზრით გამოსავალი აი რაზეც ახლა მთავრობა ალაპარაკს საგანგებო თათბირი პრემიერ-მინისტრმა ეს არის სისულელე არანაირი შეზღუდვები და წარმოიდგინეთ გაჭირვებული ადამიანები რომლებიც გარბიან რომლებიც მიდიან რომ ორი ლუკმის საკუთარ შვილებს გამოუგზავნონ საჭმელი ფული რომ შიფშილით არ მოგდე რომ გაათფენ და ეს გაზრდილი გადასახადები როგორმე გადაიხადონ დღეს მთავრობა გამოდის და გამოსავლად თავაზობს რომ თურმე ეს ადამიანები კიდე უნდა დავაჯარიმოთ კიდე ზედმეტი ხარჯი გადავახტენია და თქვენ რა გონიათ რომ ეს ადამიანები იმ 300 ევროს არ გადაიხდიან და არ დარჩებიან იქა და არ წავლენ იმის გამო როდესაც ადამიანს უდგას ოჯახის გამოყვება ან რაღაც კანონის დარღვევა და თუნდაც ჯარიმის გადახდა რა თქმა უნდა ის ამას გააკეთებს იმიტომ რომ საკუთარი ოჯახი გადაარჩინოს თავარია კიდევ ერთხელ ვამბობ ეკონომიკის განვითარება თავარი მაგრამ ეს ხელისუფლება ამის გამკეთებელი არ არის და ჩემის აზრით და თავარი კიდე თუ შეიძლება ვიტყვი გამოსავალს თუ გამოსავალს ელაპარაკებს ბატონო კოტო თქვენ როგორ ვერ იყენებს იმ შანსს რაც ჩვენ ევროპის ქვეყნებმა მოგცეს კრიმინალზე იყო საუბარი პოლიციის ატაშების ინსტიტუტი გაძლიერდება განსაკუთრებით გერმანიაში იყო საუბარი საბერძნეთზეც იტალიაზეც ანუ იმ ქვეყნებში რომლებიც სადაც ჩივიან რომ ქართველები უკვე ორგანიზებულ დანაშაულსაც ჩაედიან აი თქვენ როგორ ფიქრობთ თქვა ეს გაამართლებს გახარია გააკეთე პირდაპირ განაცხადი რომ გაცილებით უფრო აქტიურად ამ კუთხით გავაძლიერებს თანამშრომლობას. საერთოდ ამ თემასთან დაკავშირებით, რაც ვიზა ლიბერალიზაციასთან მოსახლეობა ძალიან წუხს, ესეც უნდა ვთქვა, იგივე გერმანიაში ძალიან წუხან უკვე ქართველების შეეხება ყველაზე ნაკლებად არის იმ პრობლემებთან დაკავშირებით, რაც ჩვენ მოსახლეობას აწყობს, იმიტომ რომ კრიმინალი იყო, არის და თუ კი კრიმინალთან ვინმეს კრიმინალთან ბრძოლა უნდა, იმაზე სახელმწიფოს ყველანაირი ბერკეტი აქვს იმისათვის, რომ კრიმინალს ებრძოლოს. ყველანაირი ბერკეტი აქვს აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე, მაგრამ აქ სხვა რამეში არის საქმე. ადამიანები, მშობლები, ჩვენი დედები, ჩვენი მამები, ჩვენი ნათესავები, მიტომ მიდიან საზოგადოებად, მიტომ გადიან ქვეყნიდან, არავის არ უხარია ხა ოჯახის დატოვება, ბოლო-ბოლო ოჯახებით მიდიან, არავის არ უხარია ფუძის დატოვება, რაღაცა წასვლა და ეს რა ქვია, უცხო ქვეყანაში, უცხო ტომელებთან ერთად იგი. მაგრამ ამ ქვეყანაში იმ ქვეყანაში, სადაც თქვენ წარმოიდგინეთ, დენი გაძვირდა პენსიებს ელემენტარულად, როდესაც ბიუროკრატიამ შეჭამა ქვეყანა და ელემენტარულად პენსიებს არ უზდიან ადამიანებს და ჩვენ მოხუცებს. რაზე უნდა იარსებოს ამ ადამიანებმა გამაგებინეთ? რა კრიმინალზეა საუბარი? საერთოდ არა. ერთად აი მე მართლა მაინტერესებდა თუ კი პოზიციის წარმომადგენელი ერთადერთი სფერო დამისახელონ, სადაც წარმატება ქონდა ამ ხელისუფლებას. ერთ-ერთი სფერო ვერ დამისახელებდა, შემიძლია პასუხი გავცე როგორც განათლება, ისე სამედიცინო, ისე საპენსიო ყველგან ჩავა. ყველგან ჩავა. ხალხი ფიქრობთ რომ თქვა ვერც ხედავენ ეს თვლიან რომ არ არის დროებითი პრობლემა ასე ვთქვით. დავამთავრებ კითხვას ხელისუფლება ამბობს რომ ეს არის საკმაოდ გრძელვადიანი გათვლები და პრინციპი ძალიან მალე უკვე შედეგი იქნება გამოსწორდება მდგომარეობა. ანუ არ აქვთ იმედი ამას გიკეთებთ. ყველაზე ცუდი, ყველაზე საშინელი. რაც ახლა ჩვენ ვისაუბრეთ, დაწყებული იმ სახელმწიფო ინსტიტუტების გრევისა, მიზანმართული გრევისა, რომელსაც აკეთებს ქართული ცნება. დამთავრებული იმ ის უბედურებები, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, ყველაზე მე ჩემი პირადი აზრი, ყველაზე საშინელი, ყველაზე დიდი უბედურება, რაც დამართვეს ქართულ ხალხს, ეს არის უიმედობა. აი
მე ასეთ უიმედობა გავიმეორებ შევალანძის პერიოდში არ მინახია ასეთ უიმედო ხალხი აი როგორ გითხრათ ფაქტიურად არაფრის იმედი არ აქვს ხალხით და მიტომ არის გადინება და მიტომ ის ეს ხალხი მიყვაპური საშუალო სრული უიმედობა და ეს გააკეთა გეგმაზომიერად მიზანმიმართულად აი ამ ხელისუფლებამ ქართულ ხალხში ჩაეკლა მომავლის იმედო ეს თქვენი მოსაზრება როგორია ხელისუფლება რომელიც 2012 წელს მოვიდა რუსი ოლიგარქის გაზპრომის ერთ-ერთი მეწილის ფულით და არჩევნებში იხარჯება დღემდე რუსული ფული. ეს არის რუსი ოლიგარქის გეგმა და ადვილად ჩასაყლაპი სახელმწიფოს შექმნა მეზობელი მტრული სახელმწიფოსა. კი ბატონო, გამოსავლებზე საუბრობდით თქვენ ბატონო გიგა, აი რას ხედავთ თქვა, უფრო რეალურად რა გესახებათ, გარდა იმისა, რომ ეკონომიკურად ვიცით რომ არ მოხდება სამწუხაროდ სწრაფად ვეღარ. თქვენ თქვით რომ იმედი არ აქვს და გზელვადიანი გეგმა 6 წელია ეს ქართული ოცნება არის. არა, მე კითხვა დავსვი. ხო, 6 წელია ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში და საქართველოს ყველა მიმართულებით, ყველა სფერო უკაცვლის გარდა ჩვენ ვერ ხედავთ ვერცერთ სფეროს, სადაც წინსვლა იყოს, განვითარება იყოს და უკეთესი სიტუაცია იყოს, ვიდრე ეხლა რომ უვიზო მიმოსვლა ეს ვიზო მიმოსვლა რა თქმა უნდა არ არის ქართული ოცნების დამსახურება, ეს არის ქართული სახელმწიფოს დამსახურება, ეს არის ევროპის და ჩვენი პარტნიორების პატივისცემა ქართული ხალხისადმი, ძალიან გაცილებით ადრე დაიწყო ამაზე მუშაობა და რა თქმა უნდა ქართული ოცნების პერიოდში ეს დასრულდა, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ საბოლოო ჯამში მე მინდა ვთქვა, რომ აი ამ ეს ხელშეკრულებები, მაგალითად ავიღოთ ისრაელთან უვიზო მიმოსვლა. ისრაელთან უვიზო მიმოსვლის ხელშეკრულება მოიცავს საინტერესო პუნქტს, სადაც შესაძლებელია სავსებით და იძლევა საშუალებას და ის არათუ გამორიცხავს პირიქით წერია იქ რომ უნდა დაიწყოს მოლაპარაკებები საქართველოსა და ისრაელის მთავრობას შორის მოკლევადიანი შრომით ხელშეკრულებებთან დაკავშირებით, შრომით ვიზებთან დაკავშირებით. ერთი ნაბიჯი თითითიძე არ დაუკარებია ქართულ ხელისუფლებას რომ ეს ხელშეკრულება ამ მიმართულებით წინ წაეწია და ისრაელის სახელმწიფოს დაინტერესებული არც ერთ სახელმწიფო არ არის დაინტერესებული იმით რომ ისინი კარგად ხედავენ და კარგად იციან მათ რომ ამ ნაკადების შეჩერება ნებისმიერი მექანიზმით შეუძლებელი არის, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი, როდესაც მირბის თავის გადასარჩენად ის სხვადასხვა გზას ნახულობს და ადრეც ნახულობდნენ უვიზო მიმოსვლის გარეშეც ეს ადამიანები და მიდიოდნენ ემიგრაციაში. ამიტომ მათ ურჩევნიათ რომ ეს იყოს კანონის ფარგლებში იყოს ეს კონტროლირებადი, რეგულირებადი და ეს ადამიანებიც ადამიანურ პირობებში მუშაობდნენ. დღეს უამრავი ქართველი ისრაელში არის მიტოვებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ბედის ანაბარად და ურთულეს პირობებში არის ისევე როგორც ევროპაში. ევროპასთან სწორედ ამ მიმართულებითაც სავსებით შესაძლებელია და ევროპაც მზად არის. მაგრამ ამას ჭირდება კონკრეტული ნაბიჯების გადაღმა ქართული ოცნებისგან, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, ქართული ოცნებისგან იმედი არ აქვს, ხა? ეს მინდა სწორად კითხვა. იმედი არ აქვს, რომ ეს ხელისუფლება რეალურად რა ხდება? პირველი, მე გეტყვით, რომ ეს არის რატო არ თველისწინებენ ეხლა თქვენ შეჩერებს, რომელსაც ოპოზიცია ძალიან ხშირად პირდაპირ ეთერებში ამბობს. მე გეტყვით, აქ არის მთავარი აცდენა ქართულ ხალხსა და ბიძინა ივანიშვილის შორის. ის რაც ბიძინა ივანიშვილს აინტერესებს საქართველოში, ეს არის მისი უსაფრთხოება პირველ რიგში, ეს არის უფასოდენი ბიტკოინებისათვის, ეს არის გადაზიდვები კირიგზაში რომ მისმა დაშვნა აკონტროლოს და მსხვილი ესეთი თემები საკუთარ ყოფილ პარტნიორებთან არ თუ ისე სუფთა თქვა მაქინაციები ეს ქართულ ხალხს ნაკლებად დაინტერესებს. მაგრამ ის რაც ქართულ ხალხს დაინტერესებს ეს არის სამუშაო ადგილები, დენის გაიაფება, კომუნალური გადასახადების, საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესება, ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება, ყოველდღიური ყოფის განათლების მიღება საქართველოში და რაც თავარია დასაქმება ეს ბიძინა ივანიშვილს საერთოდ არ აინტერესებს. ამიტომ ქართველი ხალხი და ბიძინა ივანიშვილი აცდენილი არიან ერთმანეთს თავის მიზნებში და ქართული ოცნებაც ახლა არავის ილუზია არ აქვს, რომ დღეს საქართველოს ყავს პრემიერ-მინისტრი, რომელიც დამოუკიდებლად წვიტავს ან რომელიმე მინისტრი ღებულობს გადაწყვეტილებებს, სამწუხაროდ ისინი ჩამოკიდებული არიან ბიძინა ივანიშვილის ხუშტურებზე, ნებაზე, როგორ გამოთხაროს ერთი ხედა მიიტანოს საკუთარ სახლში, დაძლებენ ამას ნებართვები და დაძლებენ ამას თელი მთავრობა ფურცლებით ხელში რომ გზაში დააწიონ ეს ნებართვები, მე სადაც იქნება ეს ხედა კონკრეტული ისე, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ეს ხელისუფლება ამის გამკეთებელი არ არის, ერთადერთი გამოსავალი ის არის რომ ქართველი ხალხის ერთობლივ შვიდობიანი არჩევნების იქნება ეს გზით თუ სხვა კონსტიტუციური მეთოდებით ეს ხელისუფლება უნდა ჩამოშ. უნდა კითხოთ რას გულისხმობს სხვა კონსტიტუციურ მეთოდებში. თუმცა პირველ რიგში ეს არის არჩევნები და მოსახლეობას მოვისმენთ ბატონო გიგა, ინტერაქტივი ვნახოთ არის თუ არა გაზრდილი ემიგრაცია მთავრობის პოლიტიკის. უნდა წავიდეს ხელისუფლება, ეს არის პირველი გამოსავალი აი ამ საქმეში. მთავრობის პოლიტიკის შედეგი ამ წუთში მაყურებლის 67% თვლის რომ ეს 100-ია, ანუ მთავრობის არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის შედეგად ხდება ქვეყნიდან.
გადინება მოსახლეობის 32%-ის მოსაზრება არის 33%-ის მოსაზრება არის განსხვავებული. ახლა მოსახლეობის მცირე ნაწილის მოსაზრება, რომელიც სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში გამოკითხა. სოციალური მდგომარეობა, ეკონომიური არა აქვს აქ თავის რჩენის საშუალება და მიდიან იქნებ იქ მაინც იშოვნო ან სამსახური გინდა უმაღლესი განათლებით იყოს გინდა ესე სამუშაოდ გარეთ უფრო მეტი საშუალება აქვს ყველაფრის ვიდრე აქ ამიტომ არ უნდა გამკაცდეს ეხანი არის სიღარიბე ძალიან გაჭირება ეხანა თუ იშოვრავენ აღარ დამოახერხა თუ არ იშოვ სომები კი არ უნდა გამკაცდეს თავრობა უნდა მეიგნოს მედერე ფული რო ხარჯავენ და ხალხს უნდა მისცეს და აღარ გეიქცევა კაცი ვის უხარია იქ გაქცე ეკონომიკური მდგომარეობა საქართველოში, უმუშევრობა და დუხჭირი ცხოვრება. ხალხისგან თუ ვიმსჯელებთ, არ უნდა გამკაცრეთ. ახლა ყველა სახელმწიფო თავისთვის ზრუნავს, ხო? თავის სასარგებლოდ. ჩვენი ხალხის გადასახედიდან ცუდი იქნება ძალიან. არ არის იქ სამსახური. მე ბერძენი ვარ. მე ბერძნული პასპორტი მაქვს. სამსახური ძალიან ძნელია იქ რო მოეწყო. მაინც უნდა წავიდეს. აქან არა სამსახური არ არის, არაფერი არ არის. ახალგაზრდები გარეთ არიან. უმუშევრობა აქ საქართველოში რო არაფერი არა მეტი რა იწევს დედა. საქართველოში არ უნდა მიდიოდნენ, ეხლა მართლა გაჭირების გულისთვის მიდიან თუ არა, რა ჯობია საქართველოში რო იქნები და უზრუნველყოფილი იქნები. რამეთინ მიდიან იმის გამო რომ რაღაცა 2 კაპიკი შემოიტანონ და ოჯახები გადაარჩინონ. ჩემთვის მაგალითად მიუღებელია ვის უტოვებენ ამ ქვეყანას გამწყდება საქართველოს და ვისთვის გამწყდება მითხარი ჩვენთვის ხო უნდა გამწყდეს უმუშევრობა, დაუსაქმებლობა. ამას იწვევს საზიზღარი ჩვენი მთავრობის გაუძღომლობა, რო ჭამენ ყველაფერს და არ ფიქრობენ თავის სამშობლოზე. გუშინ მარტო წამალში 105 მანეთი გადავიხადე, 105 ლარი ერთ წამალში და მაგ დანიშნული 3. 3 ჯერ 105 314, ხო? საიდან ვიშოვო მე ეს ფული? ვის გამოვართვა? ჩემი შვილი და რძალი 10 ლარზე მუშაობენ, მის ორ შვილს ვერ არჩენენ. რა ვქნათ მითხარი თქვენ? მაგანთი ხელფასი შეადგენს 18,000, 8,000, 10,000. ჩემი პენსია შეადგენს წლიური 2,000, არც კიდე 1,600-ს. რითი ვიცხოვროთ? ჩვენც იგივე პირი გვაქვს, იგივე ტვინი გვაქვს, იგივე თვალები გვაქვს. ასეთი გახდათ მოსახლეობის ერთი ნაწილის მოსაზრება, პრინციპში ყველა მათგანმა დაასახელა ძალიან მძიმე ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა, რომელიც კიდევ სამწუხაროდ, როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, მოსახლეობის კიდევ და კიდევ მეტი დიდი ნაწილი აღნიშნავს, რომ ყოველდღიურად მძიმდება. ბატონო კოტე, თქვენ წეგან აღნიშნეთ უიმედობა. აი გიგამ ბოლოს და კიდევ ისაუბრებს ამასთან დაკავშირებით ახსენა გამოსავალი, რასაც თავად ხედავს. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს ყველაფერი საკმაოდ მძიმე სურათი დახატეთ თქვენს და მოსახლეობის ნაწილიც პრინციპში გეთანხმებათ. რა შეიძლება იყოს აქ გამოსავალი? გამოსავალი უპირველეს ყოვლისა არის ხელისუფლების ნება. ხელისუფლების ნება იმისა, რომ აკეთოს საქმე და ეხმაროს ხალხს. ეს ნება ამ ხელისუფლებას არ გააჩნია და ეს უყურებთ ამდენი წლებია და ეს ხელისუფლება არაფრის გამკეთებელი არ არის. მინდა გითხრათ, რომ ქვეყანას, აი დავანებოთ ვიზინა ივანიშვილის თავს, ელემენტარულად ქვეყნის მთავრობის მეთაურმა ადამიანმა რაღაც ფასადური სახე უცებ ჩამოიხსნა და ჩვენ დავინახეთ კრიტიკულ მომენტში ადამიანი, რომელიც არის კრიმინალური მენტალიტეტის ოპოზიციური პარტიის ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის ლიდერი, ელაპარაკებოდა ქუჩის ეინთ. მითხარით ახლა ეს ადამიანები ეს ადამიანები ახლა როდესაც თავრობის მეთაური, როდესაც პრემიერ-მინისტრი საუბრობს ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანოში ქუჩის ენით, ასეთი მენტალიტეტის ადამიანები საქმეს ვერ გააკეთებენ. ისინი გააკეთებენ მხოლოდ და მხოლოდ თავიან საქმეს თავის კრიმინალური მენტალიტეტიდან გამომდინარე. გამოსავალი ეს არის, რომ უნდა იყოს ხელისუფლების ნება, რომ ის პრობლემები რაც არ და
არაფერი ისეთი განსაკუთრებული პრობლემები არ არის ქვეყანაში, რომ ასე დღეში იყოს ეს ქვეყანა რა. თავარი ის არის, რომ მოიკლონ ის საბიუჯეტო ხალხები, თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, ეხლა ეს რა, რომელ საუკუნეში ცხოვრობ, პირდაპირ არ ვიცი, აი მართლა არ ვიცი, როდესაც რაღაც ტაქსებზე შეზღუდვებს აკეთებენ და აი წარმოვიდგენია, როდესაც 21 საუკუნეში სახელმწიფო კომუნისტები არიან, მე მგონი რაღაცას კრძალავენ. ან საპენსიო რეფორმა, როდესაც აძალებენ. თემა უვიზო მიმოსვლის შეზღუდვა ქვეყნიდან გასვლის დროს გულისხმობ, რამდენად არის 21 საუკუნის გამოწვევა. გეთანხმებით, როგორ შეიძლება საზღვრები ჩაკეტო და ადამიანს გაუგზავნო თავისი უფლება რომ გავიდეს. ადამიანს აუგზავნო ვიღაცა უცხოელი ბიზნესმენს შემოვიდეს. ეხლა ეს ხელისუფლება არის, რაზე საუბრობენ, რაღაცა ირეალურ სამყაროში ცხოვრობენ და გვარწმუნებენ თითქოს ამ ქვეყანაში ყველაფერი კარგად არის და არ არის ნამდვილად კარგად. ხო დაინახენ თვითონაც რომ უამრავი ადამიანი გადის და პოლიტიკური სტატუსის და უმთავრესად არიან ეს ადამიანები, რომლებიც პოლიტიკურ სტატუსს ითხოვენ, თავშესაფარს ითხოვენ, ეს ადამიანები ელემენტარულად ოჯახში ლუპაპურის საშუალება არ აქვს, იმიტომ რომ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ვუყურებთ, ესა გავიდეთ, ყველაფერი გაჩერებული აბსოლუტურად ქალაქში. არაფერი არ არის, სად არის მაგათი აშენებული ფაბრიკა ქარხნები, სად არის ის უფასო ფული, სად არის ის შემცირებული პირიქით გაზრდილი გადასახადები, დენი, გაზი, წყალი, იმიტომ რომ კონკრეტული ისინი ყავს ამათ რა ქვია ამ სფეროებს კონკრეტული ჩაგდებული გაქვთ ადამიანებს და გადანაწილებული აქვს სფერები და ამ შემთხვევაში როდესაც ქვეყანაში არ არის თავისუფალი საბაზრო ეკონომიკა, როდესაც ქვეყანაში არ არის კონკურენცია და ერთი ადამიანების რამოდენიმე ჯგუფის ადამიანების ხელში არის მოქცეული ყველაფერი ის ქვეყანა ვერასდროს ვერ განვითარდება, როდესაც ქვეყანაში არ არის მცირე ბიზნესი, არ არის საშუალო ბიზნესი და არის მონოპოლიები, იმ ქვეყანას განვითარება არ უწევია. კი ბატონო, პოლიტიკური ნების შემთხვევაში ბატონო გიგა თქვენ როგორ ფიქრობთ? თუ მაინც ფიქრობთ რომ უნდა წავიდეს ქართული ოცნება? რა თქმა უნდა, მე გეტყვით, 6 წელია ეს ქართული ოცნება არის ხელისუფლებაში. ჩვენ ვერ ვნახეთ ვერ გაკეთებული. ჩვენ 4 წელი მაგალითად საუბრობთ და კორუფცია იყო. შენ შემთხვევაში ქუთაისის მერიაში, ასე შემდეგ და ამას ამბობდნენ რომ აი ოპოზიციონერმა უნდა თქვას ეს კორუფციაა და სინამდვილეში თემა ქალაქმა იცოდა, იმიტომ რომ უამრავი ადამიანი კონვერტით დადიოდა და გრამს იღებდა კონკრეტულ იხდიდა კონკრეტულ გადაწყვეტილებას რა გააკეთა ქართულმა ოცნებამ. მოხალახე დაიჭირა თუმცა და ეს ხო არა იყო და ახლა მე გეტყვით რომ რომელი ადამიანი დილით იღვიძებს ადამიანი და ოცნება აქვს რომ 3000 ლარი გადაიხადოს კერძო სახლი რომ ფასადი შეუცვალოს, იმიტომ რომ შიდა სასტუმრო გააკეთოს ახალ დიდ ობიექტს არ აშენებდა ხო 3000 ლარი გაიქცეს მერიაში ღამის მისაცემად. ვიღაცა მოთხოვა და ადგა ეს ადამიანი და მიიტანა. ვიღაცამ თავის გადასარჩენა დადგა და დაიჭირეს მოქალაქე. ეს არის ნონსენსი და უფრო მეტიც. ეხლა ასათიანის ქუჩა, რომელიც სამართლის სახე ქართული ოცნებისა, მერმა დაიწყო პირველ წელს ქუჩის დაგება და ესე დაამთავრა. მერობა ქუჩა ვერ დაამთავრა. დღეს აღმოჩნდა თორმე თვითონ ქართულმა ოცნებამ დღეს პროკურატურას მიმართა და აღმოჩნდა რომ კორუფციულ გარიგებებს ქონია ადგილი და ეს ქუჩა იმიტომ ვერ დაიგო რომ ვიღაცამ ფული გააკეთა ქართული ხალხის და მეორე რაც თავარია პრემიერ-მინისტრთან დაკავშირებით. ეხლა უცნობისა და პრემიერ-მინისტრის ეს დავა აღმოჩნდა რომ უცნობს რამოდენიმე ტენდერი მოუგია კვირიკაშვილის მეგობრობით და როდესაც ბოლოს არ მიცადა მეორე მეგობარი ამჯობინა, დღეს აღმოჩნდა რომ თურმე პრემიერ-მინისტრი თავის მეგობრებს შორის ანაწილებს ამ ბიზნესს, ვის რა მიცეს, რომელმა რამდენი მანქანა უნდა იყიდოს, რომელმა რამდენი ხახალდი უნდა იყიდოს, რომელიმე ორგანიზაციაში და ასე შემდეგ და როდესაც მე ეს მეგობრები ვერ თახდებიან, გამოდიან და ერთმანეთს ლანძღავენ. ესეთი ხელისუფლება რა თქმა უნდა წინ ამ ქვეყანას ვერ წაიყვანს. ამიტომ ეს ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და გამოსავალი არის საზოგადოება უნდა გაერთიანდეს. მიუხედავად პოლიტიკური აზრისა. ყველანი უნდა დავდგეთ იმისათვის რომ როგორმე ქართული ოცნება და პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილი რა თქმა უნდა თორე ქართული ოცნება ერთად აღებული არის მხოლოდ ერთი ადამიანის ნებასურვილის განხორციელებელი ორგანიზაცია კაპრიზების და ბიძინა ივანიშვილი უნდა ჩამოშორდეს ხელისუფლებას და მხოლოდ ამის შემდეგ არის შესაძლებელი საქართველოს წინსვლა, იმიტომ ის რასაც უყურებ ჩვენ ხეების გადარგვა კიდევ თავად ბევრჯერ თქვი კორუფცია სხვადასხვაების რეგულაციების იქნება ერთი საბჭო რომ პრობლემა აღმოქმნას და მე რეკნიან ახალ საბჭოებს რომ იმან გააკონტროლოს ამ საბჭოს მუშაობა. აი ბატონ გიგა თქვენ akcentს აქცენტს მესმის რასაც ამბობთ კონსტიტუციური მეთოდები, მათ შორის არჩევნები, შესაძლოა ქუჩის გამოცემასაც გულისხმობთ, მე არ ვიცი ახლა ზუსტად უნდა დადგეს ქართული ხალხი ერთად თქვენ ამას ამბობთ. მიუხედავად იმისა რომ მოსახლეობა ყოველდღიურად გაცილებით მეტი მათგანი გამოხატავს უკმაყოფილებას და ყველა აღნიშნავს რომ ძალიან გართულდა უკვე საქართველოს ცხოვრება ეს პრინციპში ძალიან თვალსაჩინოა უკვე, მაგრამ მაინც არ შეინიშნება ერთგვარი პროტესტი.
ყოველ შემთხვევაში გამოსვლები ქუჩაში არ არის გაღიზიანებული ხალხი. არჩევნებზე მოსახლეობა საკმაოდ დაბალმა პრინციპში არ იყო მაღალი აქტივობა, მაგრამ მაინც გააკეთა არჩევანი ქართული ოცნების სასარგებლოდ ისევ. ეს იყო ოპერაცია და არა არჩევნები ქართული ხალხის წინააღმდეგ ხარდუ დავიწყებთ მოყოლას კიდევჯერებად ერთ-ერთი მოყოლილი. თუნდაც არის ახლა როგორ ფიქრობთ თქვა ინერტულია უფრო მე გეტყვით რომ ეს არის საშიში სიტუაცია. კიდევ უფრო საშიში ჩემი აზრით ვიდრე და რატო? აქ არც მე არ დაწუნებული ვარ კოტე არც თქვენ და არ არსებობს საქართველოში ადამიანი ვინც მოხარული იყოს რომ არჩევნებო ბევრი ადამიანი გამოვიდეს ქვაქვაზე რომ დარჩენილა ოღონდ ესენი წავიდნენ. ჩვენ გვინდა წინსვლა და კიდე კონსტიტუცია რატო ვამბობ? მაგრამ ეს ფიალა ხო იფსება. ადრე თუ გვიან ეს ფიალიდან ეს წყალი გადმოვა და გადმოვა ნიაღვარი და წალეკავს ყველაფერს. სწორედ აქედან გამომდინარე ჩვენ ვამბობთ რას დრო გავა კიდე უფრო დაგროვდება ეს პრობლემები. ეს პრობლემები გაიზრდება. ადამიანის მოთმინებას ჩვენი მოქალაქეების კიდე ერთხელ ჩვენ ვნახეთ საქართველოში როგორ ხდება ხოლმე მე როდესაც ფიალიდან წყალი გადმოდის ხოლმე. რა ხდება? რა სიტუაცია არის 90-იან წლებში? კარგად გახსოვთ, ერთმანეთს ვესროდით წლების განმავლობაში, უამრავი დანაკლისიც განიცალეს და აქედან გამომდინარე ჩვენ გვიდა კიდე ერთხელ ვამბობ, სწორედ ამიტომ დროზე უნდა ჩამოვაცილოთ ხელისუფლებას ქართული ოცნება იმისათვის რომ მოვიდეს სუფთა დემოკრატიული არჩევნებით ის ძალა რომელიც ქვეყანას დაიწყებს წინ. ბატონო კოტე ელოდებით მოსახლეობისგან თქვათ იგივე აქტივობას ოღონდ კონსტიტუციურ ფარგლებში უკვე აი სპეციალურად ვასენე ეზა ჩემი პირადი აზრი არის რომ ყველაზე დიდი დანაშაული ამ ხელისუფლების არის რომ ხალხს იმედი ჩაუყრაო და დიახაც ქუთაისში მაგალითად ამორჩეველი და მხოლოდ 35% მოვიდა არჩევნებზე წარმოვიდგინეთ 65% არჩევნებისა უბრალოდ მისი ადამიანური ვფიქრობ რომ მართლაც აი ადამიანური ვალი არის თითოეული ადამიანის რომ მივიდეს არჩევნებზე ხმა შემოხდეს როცა ოპოზიცია გამოეთიშა ამ არჩევნებს საერთოდ 18% მივიდა ჯამში და 90% ბოიკოტი გამოიწვია ადამიანებს ყველაფერი არის შემხედვარე. მოდი ვთქვათ ახლა ღიად 2012 წელს, როდესაც ივანიშვილი და ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, ადამიანებს იმედი ჰქონდათ. სხვათა შორის ჩემ ძალიან ახლო სამეგობრობს და ხო, აი იმედი ჰქონდა. ეს იმედი უცებ, აი თითქოს გაიღვიძეს მეორე დღეს და აი არაფერი არ არის და არაფერი აღარ დარჩა იმ დაპირებებიდან პირიქით უარესისგან და ორესკენ. თავარ გამოსავალი ამ იმიტომ არის რომ პოლიტიკოსების აი თითო თუნდაც ავიწყოთ ჩემგან, გავიწყოთ გიგასგან და ზემო თითოეული პოლიტიკოსის ვალი არის რომ დაარწმუნოს ადამიანი მოქალაქე ამორჩეველი მივიდეს არჩევნებზე და შემოხაზოს მისთვის სასურველი კანდიდატი, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ფიქრობ რომ ადამიანის არ ვიტყვი ამორჩეველს ადამიანის ვალი არის თავისი ოჯახის თავის ქვეყნის წინაშე მივიდეს არჩევნებზე და იმას ჩვენ აი ამას მომავალში აუცილებლად ვაპირებთ თითოეულ ოჯახამდე მივიღოთ ეს ხელისუფლება უნდა გავუშვათ მოხდა სხვა ფორმით გამოხატვა პროტესტის მე თქვა დაგვიშალოს რომ რაღაც უბედურება მოხდა მე თქვა დაგვე თუ კი იქნება ქართველი ხალხის ნება აუცილებლად იქ იქნება სადაც აუცილებლად იქ იქნება სადაც ქართველი ხალხის და ქართველი ადამიანების ნება იქნება თუ არა და არ არის პრობლემა 2020 წლამდე თუ მოხერხდება მით უფრო უკეთესია ქვეყნისთვის თუ არა და რაც უფრო მალე წავა ეს ხელისუფლება მართლობრივად მით უფრო კარგი უვიზო რეჟიმზე უვიზო მიმოსვლაზე შეზღუდვების დაწესება რა თქმა უნდა იქნება ალბათ ძალიან კიდევ ერთი გამაღიზიანებელი ფაქტორი მოსახლეობისთვის მე ყოველთვის ასე ვფიქრობ თქვენ აღნიშნეთ გადაცემის დასაწყისში ვისაც უნდა გასვლა მაინც გადის და ახერხებდა მანავაც გასვლას თუმცა უფრო მეტ ფინანსებთან და რთულ გზებთან არის დაკავშირებული ეს არის უდიდეს მონაპოვარი ჩვენი სახელმწიფოსი და უნდა გაუფრთხილოთ თითოეულ ჩვენთაგან განვითარებას კიდევ უფრო საგრძნობლად ძალიან ცუდი ნამდვილად დიდი მადლობა მომზადებისთვის ინტერაქტიული შედეგები ვნახოთ გადაცემის პირველი ბლოკის დასასრულს მაყურებლის 70% თვლის რომ გაზრდილი ემიგრაცია მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია 30%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული გიგაშუშანია კოტერატიანი გახლავთ გადაცემის პირველი ბლოკის ნუმრები რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვრდებით ჩვენ ისევ ეთერში დავბრუნდით და გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი დავით წულეისკირი ქართული ოცნება ძალიან დიდი მადლობა ბატონ დათ რომ მობრძანით გადაცემაში მონაწილეობთ ინტერაქტიული შედეგები ვნახოთ პრინციპში უცვლელია გადაცემის მეორე ბლოკის დასაწყისში მაყურებლის ვინც ახლა გვიყურებს 70% თვლის რომ გაზრდილი ემიგრაცია მთავრობის ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია 30%-ის მოსაზრება კი გახლავთ განსხვავებული ბატონ დათო საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი პრინციპში მაყურებლის კიდე ერთხელ ვიტყვით იმიტომ რომ ეს არის გათვლილი ინტერაქტივი ამ წუთში მაყურებელზე ვინც გადაცემას უყურებს 70% მიიჩნევს რომ ეკონომიკური პოლიტიკის შედეგია მთავრობის მომატებული ემიგრაცია ქვეყნიდან გამსვლელთა რაოდენობის გაზრდა თქვენ როგორ ვთქვათ რატო ფიქრობთ თუნდაც ამ გასაგებია თქვენი შეკითხვა
უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით. სასიამოვნო თქვენს ეთერში მოსვლა. მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. და შევეცდები, რომ გავცე ამომწურავი და რაც შეიძლება კომპეტენტური პასუხები თქვენს მიერ დასმულ შეკითხვებს. უპირველეს ყოვლისა დავიწყებთ იქიდან, რომ 2012 წელს, როდესაც გაცილებით მეტი ინფორმაცია მივიტანოთ მაყურებლამდე, ეს იყო ერთ-ერთი გზავნილიც, ასე რომ ვთქვათ, პრემიერ-მინისტრის 2012 წელს, როდესაც ქართული ოცნება მოვიდა ხელისუფლებაში, მას დახვდა უმძიმესი მემკვიდრეობა. აი წარმოიდგინეთ, რა კუთხით გულისხმობთ? თუნდაც ეკონომიკური, თუნდაც სამართლებრივი. წარმოიდგინეთ, რომ ქართული პოლიტიკური სინამდვილე რეალურად ახლოს იყო იმასთან, რაც მე-20 საუკუნის 30 წლებში ნაცისტურ გერმანიაში შექმნა გებელსის პროპაგანდა. ამას ვამბობ არგუმენტებზე დაყრდნობით, აი ჩვენი რა არგუმენტზე ყრდნობით ახლა? კეთოთ ახლა. აი ავიღოთ ეკონომიკური ზრდის ტემპები, ხო? კარგი, ციფრობრივი მარჯვენებლებია. ქართველები 70-იანი წლებიდან მოყოლებული მე-20 საუკუნისა, აი საბჭოთა რეჟიმის არსებობის პირობებშიც კი ვერავდით ამ ციფრებს და ერთი სიტყვით ყოველი 5 წლების გეგმა სრულდებოდა გადაჭარბებით და აქედან გამომდინარე ვიღაცები კეთებდნენ პოლიტიკურ კარიერას და ასე შემდეგ. ეხლა რის თქმა მსურს. წარმოიდგინეთ, რომ ეს ეკონომიკური ეფექტი მიღებული გახდათ მხოლოდ და მხოლოდ საკომანდო ადმინისტრაციული სისტემის უმძიმესი და ასე რომ ვთქვათ ტერორისტული საქმიანობის საფუძველზე, ის ასე რომ ვთქვათ ქმნიდა ფსევდო ეფექტს და სინამდვილეში წარმოიდგინეთ, რომ რეალურად ეს იყო ბუტაფორიევის, ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდის და ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ მოჩვენებითების. რომელ პერიოდს გულისხმობთ? კიდევ ერთხელ უფრო ზუსტად. გულისხმობ ქართული უკაცრავად, გულისხმობ ნაციონალური მრავლობის მმართველობის პერიოდს. ანუ გაცილებით რთული მდგომარეობა იყო ეკონომიკური კუთხით. ესე იგი, წარმოიდგინეთ ახლა, რომ ნაციონალური მოძრაობის ეკონომიკურმა პოლიტიკამ ჩიხში შეიყვანა საქართველოს და ის შედეგები, რასაც დღეს ჩვენ ვიმკით, ეს გამოწვეულია იმ არასწორი ეკონომიკური კურსით. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ 2012 წლიდან მოყოლებული დღემდე ვასწორებთ იმ შეცდომებს, რომელიც ეკონომიკის სამართალმემკვიდრეობის კი ბატონო, ყველაზე მთავარი შეცდომა რა იყო მაშინ? აი ეკონომიკური კურსის გავლენის შეცდომით წარმოიდგინეთ ახლა წინა უსმენდი. რა გამოასწორეთ? უსმენდი წინა გამოსვლელებს და იქ აქცენტი გაკეთდა ასეთ რამეზე, რომ ქვეყანა სწრაფი ტემპებით მიდიოდა წინ, რომ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები მაღალი იყო და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად წარმოიდგინეთ ახლა, რომ ეს ხდებოდა აი საბჭოთა მოდიფიცირებული ეკონომიკური მოდელის, ასე რომ ვთქვათ, ახლებურად დანერგვის გზით. ანუ დაივარებდნენ მეწარმეს, ეტყოდნენ, რომ აი ბიუჯეტი ჭირდება ამდენი, დამთავრდა. აი მაგალითად ადამიანები, რომლებსაც გაუჩნდებოდათ პროტესტის გზნობა, ხო? თქვათ, საგადასახადო ინსპექციამ უმნიშვნელო დარღვევისთვის შეაწერა უკაცრავად ამ სლენგისთვის, შეაწერა რაღაც თანხა და წარმოიდგინეთ, რომ თუ მივიდოდა საქმე პროკურატურამდე, ასეთ შემთხვევაში ამ ადამიანებს ეუბნებოდნენ, რომ შეიტანეთ საჩივარი და საქმე მიდიოდა სრულ გაკოტრებამდე. აი ამ გზით ივსებოდა ეროვნული ბიუჯეტი, ხმარდებოდა ეს ჩემო ბატონო იმ ფასადების მშენებლობას, რომლებიც არის. ბატონო, თუმცა მოსახლეობის ნაწილი ალბათ მაინც გეტყოდათ თქვენ ახლა, რომ ახლა გაცილებით მეტად უჭირს მოსახლეობას ეს. ვესმის, რასაც ბრძანებთ. ჩვენ ვახორციელებთ სისტემურ რეფორმებს. დიახ. სისტემური რეფორმების განხორციელება მიზნად ისახავს ამ ქვეყნის გამოყვანას იმ კოლაფსიდან, რომელშიც არსებობდა ეს ქვეყანა და დაყენებას მის ევროინტეგრაციის გზას. ევროინტეგრაციის გზა გაჩნდა რეალური საფრთხე. კი ბატონო, დაგეთანხმებით, რომ გაჩნდა რეალური საფრთხე. ეს კიდევ ცალკე საკითხია და ესეც ამ საკითხსაც ასე რომ ვთქვათ, ღრმა ფესვები გააჩნია ჩემო ბატონო და თუ ექნება ამის საშუალება, ამაზეც ვისაუბრებთ. დაახლოებით თქვათ, აი რა პერიოდში ვარაუდობთ თქვენ, რომ თუნდაც რაიმე ქმედითი უკვე შედეგი დაიდოს აი ამ ეკონომიკური კუთხით გულისხმობ ჯერ. ერთი სიტყვით გრძელვადიანი გათვლებია. წარმოიდგინეთ ახლა, რომ მე-6 წელი უკვე ოპოზიციამაც აღნიშნა ქართული ოცნება არის. გასაგებია რომ მე-6 წელია, მაგრამ წარმოიდგინეთ ახლა ერთ ტრივიალურ ჭეშმარიტებას ვიტყვი, რომ რომი ერთ დღეში არ აშენებულა. ჩვენ ფაქტობრივად ვიწყებთ ქვეყნის
ინსტიტუციონალურ მშენებლობას ნულიდან, რათა ეს სახელმწიფო დაემსგავსოს სახელმწიფოს. სადაც იქნება გამართული და დემოკრატიულ პრინციპებზე მოქმედი ხელისუფლების ყველა სტრუქტურა და ორგანო. აი ბატონ რატო ოპოზიცია ამბობს, რომ პირიქით არის უკანსხლა თითქმის ყველა სფეროში. თქვენ ამბობთ, რომ დრო არის ამისთვის საჭირო და რა თქმა უნდა ალბათ ყველა დაგეთახმებათ, რომ ძალიან რთულია ერთ დღეში მოხდეს ძირეული ცვლილებები ქვეყანაში. პირადად თქვენ სათხედავთ წინსვლას, ოპოზიციას რომ უპასუხოთ. კეთილი. თუ გნებავთ, აი ბრძანეს ბატონმა გიგამ და ბატონმა კოტემაც, რომ თუნდაც ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი და თქვენს იმას ვარო ეს ამბები დაიწყო გაცილებით ადრე, მაგრამ ეხლა ნახეთ. სად არის ორმაგი სტანდარტი? ერთის მხრივ ისინი ბიზნა ივანიშვილს და ასე რომ ვთქვათ, მის პოლიტიკურ გუნდს მიუხედავად იმისა, რომ ბიზნა ივანიშვილი ჩამოცილდა აქტიურ პოლიტიკას და თქვა, რომ ესე იგი არაბული გამოთქმა, უпроსტად გამოთქმა რო ეხმაროთ ასეთი მავრმა შეასრულა თავის საქმე და მავრ შეუძლია წავიდეს, ოღონდ კარგი გაგებით ვამბობ, ამას ბუნებრივია. ამას მიუხედავად არის მოსაზრება, რომ ივანიშვილი მართავს ისევ ქვეყანას, ეს ოპოზიციის მოსაზრება. ასეთი და შეშეთხვაში ამბობენ კიდეც, რომ უკეთესი იყო ყოფილიყო ღია და პასუხისმგებლობა აიღო საკუთარ თავზე. საქმე რაშია იცით? იმ ადამიანების გასაგონად ვიტყვი. ადამიანის სიდიდე თუ გნებავთ კონკრეტულ შემთხვევაში პერსონალურად ვიტყვი ბიზნა ივანიშვილისა. მდგომარეობს იმაში, რომ ის შეგნებულად ვიტყვის უარს ლეგიტიმური ავტორიტეტის სტატუსის დამკვიდრებაზე ამ სახელმწიფოში. იცით რას გულისხმობ? აი მაგალითად, მე სოციალური ისტორიის სპეციალისტი გახლავართ და ნაცისტური დიქტატურის დამყარება გერმანიაში განაპირობა იმან, რომ გერმანული პროპაგანდისტული მანქანა და გერმანიის პოლიტიკის მესვეურები მეთოდურად ამკვიდრებდნენ ამა თუ იმ ქვეყანაში ამა თუ იმ პოლიტიკური მოღვაწის პიროვნულ კულტს. ეს ძალიან კარგად იცის ალბათ ბიზნა ივანიშვილმაც, მან შეასრულა ჩემო ბატონო ის მისია, რაც მისი სამშობლოს წინაშე და ქართული ხალხის მოთხოვნებიდან გამომდინარე, თქვათ, ჩათვალა რომ ეკისრებოდა მოცემულ შემთხვევაში მას და შემდეგ თქვა რომ კი ბატონო, აი თქვენ ხშირად ახსენებთ პირველი ბლოკის სტუმრებს და ერთ-ერთმა სტუმარმა კოტერატიანმა აღნიშნა რომ ეს იყო რუსული გეგმა, რომელიც ბიზნა ივანიშვილის ხელით ეხლა თვითონ წამს და ბოლო მაგვირებსო, როგორ უნდა ილაპარაკოს ყოფილი ხელისუფლების და იმ პოლიტიკური გუნდის მიუხედავად იმისა, რომ დაიშალნენ ესენი წარმომადგენლებმა ისეთ თემატიკაზე რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება საერთოდ ხმა არ აქვს ამოსაღები, თუნდაც იქედან გამომდინარე, რომ მათი ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ქვეყანამ დაკარგა საკუთარი ტერიტორიების 20%. თუმცა რუსეთის თამაშს არ თამაშობდა სააკაშვილის ხელისუფლება. დარწმუნებული ბრძანდებით? არა, კითხვას გისვამთ. ეს ძნელი სათქმელია. ეს ძნელი სათქმელია, მაგრამ თუ დავაკვირდებით დინამიკაში, აი სადაც გამოჩნდა სააკაშვილი ჩემო ბატონო, ყველგან აბსოლუტურად გაკეთდა რუსული საქმე. არ დაესიზმებოდა რუსეთის პოლიტიკური ისტაბლიშმენტს ის იმ პროცესების ისეთნაირად განვითარება, როგორც განვითარდა ეს საქართველოში. ეხლა მე არ ვამბობ იმაზე, რომ ომი საქართველოს დაიწყო და პირველი გასროლა და ასე შემდეგ, მაგრამ პოლიტიკოსის გენიალურობა რაში მდგომარეობს, იცით? პოლიტიკის მთავარი დანიშნულებაა კონფლიქტური სიტუაციის თავიდან აცილება. და როდესაც პოლიტიკური მოღვაწე, თუნდაც სახელმწიფოს მეთაური, ან თუ გნებავთ რიგითი პოლიტიკოსი ახდენს პოლიტიკური სიტუაციის ხელოვნურ ესკალაციას, მაშინ მისი როგორც პოლიტიკოსის რენომე გახლავთ ნულის ტოლი აბსოლუტურად. კი ბატონო, ძალიან რომ არ გადავუხვეთ ახლა ჩვენ თემის ვიზა ლიბერალიზაციაზე საუბრობთ. თქვენ სამდღა ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი მოვლენა ბოლო პერიოდის საქართველოს ისტორიაში და ძალიან რეალური საფრთხე. რაც ქვეყნის განვითარებას კიდევ უფრო მეტად შეაფერხებს, თუ კი საუბარი იქნა უვიზო მიმოსვლის გაუქმებაზე. პირველი გაფრთხილება საკმაოდ საუბარდებოდა ნიშანდობლივი. პრევენცია, რაც მთავრობამ ჯერჯერობით განაცხადა ღიად, თუმცა გაცილებით მეტი დეტალი იქნება ცნობილი, აი უახლოესი მთავრობის ხდომის შემდეგ, როცა უკვე კონკრეტული წინადებებით წარსდგებიან. აბსოლუტურად გეთანხმებით. და აი ამაში დავეთანხმები მაგალითად ჩემო ბატონო წინა ბლოკის სტუმრებს, რომ სავიზო რეჟიმის დარღვევის შემთხვევები, რომელსაც ადგილი ჰქონდა ჩემო ბატონო, აი თუ გნებავთ 2016 წლის 28 მარტიდან 2017 წლის დეკემბრის თვემდე ჩათვლით. იმ ჩემო ბატონო ადამიანების რაოდენობის ზრდას, რომლებმაც შენგენის ზონაში შემოვალ სახელმწიფოებს თხოვეს ჩემო ბატონო თავშესაფარი და ასე შემდეგ. ყოველივე ეს უკავშირდება ბუნებრივია მძიმე სოციალურ და ეკონომიკურ პირობებს. ამის უარყოფა იქნება
იყვარყოფა იქნება უპირველეს ყოვლისა უსინდისობა და შემდეგ იქნება აბსურდი. და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 4 წელიწადი წარმოიდგინეთ ახლა, რომ ქვეყანას დაკარგული აქვს მისი ტერიტორიების 20%. ქვეყანა ახლა იწყებს ეკონომიკური აღორძინების გზაზე შედგომას. ჩვენ გვაქვს ზრდა მართალია მცირე ტემპებით, მაგრამ ეს არის რეალური, რაც მოცემულ ვითარებაში შეუძლია გააკეთოს ქართულ მოსახლეობას. თუმცა რეალურად მოსახლეობას ჯერჯერობით უჭერს ამის. მესმის ნამდვილად და ერთრამეს ვიტყვი კიდე, რომ სოლიდარობა ხელისუფლებისა მოსახლეობის მიმართ გამოხატული უნდა იქნეს ქამრების რეალურად შემოჭერაში. ამას ვამბობ სრულიად გულახდილად და ასე შემდეგ. ახლა რეალურად ბატონო დავით, ეს პრეტენზიაც აქვს ოპოზიციას და მათ შორის მოსახლეობის ნაწილსაც უნდა თქვა. ერთ-ერთმა გამოკითხულმაც აღნიშნა, რომ თავადაც უნდა მოიგო. კი ბატონო, რო არ ავწდეთ საკითხს, მოკლედ გავცემ ამ შეკითხვას პასუხს და შემდეგ გავაგრძელოთ ის თემა. რეალურად ხდება, იმიტომ რომ მაქსიმალურად მცირდება ბიუჯეტზე ჩამოკიდებული, ასე რომ ვთქვათ, რეალურად არამოთხოვნადი სამუშაო ადგილების ჩამოცილება სახელმწიფო ბიუჯეტისაგან. და თუ ვინმე ამბობს იმას, რომ ხელფასები გაიზარდა საჯარო მოხელეებისა და ასე შემდეგ, წარმოიდგინეთ, რომ საჯარო მოხელე, რომელიც დილიდან საღამომდე მუშაობს, მას უნდა ქონდეს გარკვეული ანაზღაურება, თუნდაც იმისთვის, რომ ქონდეს დაინტერესება. უნდა ქონდეს ნამდვილად. გარკვეული ანაზღაურება, ოღონდ ერთ რამასაც ვიტყვი კიდე, რომ მაგალითად მისი ყოველთვიური ანაზღაურება შესაბამისობაში უნდა იყოს ჩემო ბატონო საშუალო ქართველის ყოველთვიურ შემოსავალთან. ელემენტარულად ამის საილუსტრაციოდ ერთ ამბავსაც ვიტყვი, მეორე მსოფლიო ომის დროს ინგლისის დედოფალმა ჩააქრო ტაუერის სასახლეში უმელი, ამის სოლიდარობა გამოუცხადა ქართველ ხალხს. ეხლა რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ საკითხს ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება არ შეჩერებასთან დაკავშირებით. როდესაც ევროკავშირმა მიიღო გადაწყვეტილება საქართველოსთან ვიზა ლიბერალიზაციის პროექტის ამოქმედების თაობაზე, იმთავისუფლად წარმოიშვა დაპირისპირება, თუ ევროკავშირის რომელ სტრუქტურას შეეძლო ჩემო ბატონო დაჩქარებული წესით შეეჩერებინა საჭიროების შემთხვევაში ვიზა ლიბერალიზაციის პროექტი. ამით იგრძნობოდა იმთავითვე, რომ ევროპის კავშირს და შენგენის ზონაში შემავალ სახელმწიფოებს ჰქონდათ მოლოდინი იმიგრანტთა ტალღის მოზღვავებისა და ეს უპირველეს ყოვლისა განპირობებული იქნებოდა ჩემო ბატონო ეკონომიკური მდგომარეობით ხელველობაში მაქვს საქართველოს, მაგრამ მეორე მომენტსაც გავასვამ ხაზს, თუ შეიძლება არსებითი მომენტი, რა თქმა უნდა, ეკონომიკური მდგომარეობა და მეორე ძირითადი მომენტი, რომლის ასე რომ ვთქვათ, ხაზგასმასერიდება, თუ გნებავთ ყველა პოლიტიკოსი და თუ გნებავთ სამეცნიერო სფეროს წარმომადგენლები, ეს გახლავთ მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის არასახელმწიფოებრივი აზროვნება და ნიჰილისტური განწყობა. წარმოიდგინეთ ახლა, რომ ნებისმიერი ხელისუფლება არჩეულია ხალხის და ბუნებრივია ხალხის არჩევანის გაკეთების დროს აქცენტი უნდა გაკეთდეს არა პიროვნულ სიმპათია-ანტიპათიაზე, არამედ რეალურ შესაძლებლობებზე და ასე შემდეგ. ახლა რაც შეეხება თვითონ ლიბერალიზაციის შეჩერებას. წარმოიდგინეთ, რომ 700 ზუსტი ციფრი მაქვს აქ. მეც ჩავხედე ახაც ესე იგი, არაფერი ახალი დეტალებთან ერთად 174,596 ადამიანმა ისარგებლა ვიზა ლიბერალიზაციის უფლებით და თან ხაზს გაუსვამ იმას, რომ ეს ადამიანები არიან მხოლოდ ისინი, ვინც ევროპის კავშირის ქვეყნების აეროპორტებში იქნენ დაფიქსირებული. კი ბატონო. დაფიქსირებული. და რეალურად იმ ადამიანების რიცხვი, რომლებმაც მოინახულეს ევროკავშირი სხვადასხვა მიზნით გაცილებით მეტია და ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერების პირველ პუნქტში წერია ერთი ასეთი მოთხოვნა. პირველ პუნქტად, რომ ვიზა ლიბერალიზაცია შეჩერებული იქნება იმ შემთხვევაში, თუ გაიზრდება იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებსაც არ აღმოაჩნდებათ შესაბამისობაში დოკუმენტაცია, რომელიც აუცილებელია შენგენის ზონაში შესვლისთვის. და ნახეთ 174,596 და პლუს კიდევ X ადამიანისგან, რომლებმაც რეალურად გამოიყენეს ეს უფლება, შენგენის ზონის ქვეყნებში არ შეუშვეს 494. ეს არ არის კატასტროფული მაჩვენებელი. მეორე პუნქტი, ჩემო ბატონო, ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერებისა, ეს გახლავთ, თუ
თუ გადააჭარბებენ ის ადამიანები, რომლებიც იმყოფებიან შენგენის ზონაში, იმ 90 დღიან ვადას იქ ყოფნისა და უარს იტყვიან დაბრუნებას. სამწუხაროდ, აი ამ პუნქტში სტატისტიკური მონაცემები მე არ მაქვს და წარმოიდგინეთ, რომ 2 დღის განმავლობაში ვცდილობდი რომ მომეძებნა და ვერ ვიპოვე. ალბათ კი ბატონო, გასულ წელს აცხადებდნენ, რომ არ იყო კატასტროფული მაჩვენებელი ამ კუთხითაც, თუმცა იყო სამწუხაროდ ბოლო თვეებში ზრდის ტენდენცია აქაც. კრიმინალის ფაქტებზეც არის საუბარი ბატონო. დიახ, აი, გასაგებია. მე ზუსტად ვკითხოთ ახლა თქვენ მაყურებლისთვისაც, ანუ თქვენ რეალურად ვერ ხედავთ საფრთხეს, რომ შესაძლო ამ ეტაპზე შეფერხება იყოს ესე იგი, ამ კუთხით. პრევენციის ის ზომები, რომელსაც აკრიტიკებდნენ მაგალითად დღესაც, ეს არ მხოლოდ საწყისი სტადია, ჯერ ხო მთავრობის ცნობა არ ჩატარებულა და საბოლოო გადაწყვეტილება მიღებული არ არის და გარდა ვთქვათ სამართლებრივი ზომებისა იქ მიღებული იქნება ისეთი ზომები, როგორც არის ალბათ ჩემი აზრს მოგახსენებთ, მოსახლეობის მასობრივი ინფორმატიულობა ამ კუთხის თვალსაზრისით და თუ ვთქვათ ადამიანები დარწმუნდებიან იმაში, რომ ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმებას მართლაც რეალური საფრთხე დაემუქრება, ბუნებრივია გაითავისებენ იმ საფრთხეს, რაც ევროპასთან ამ ასე რომ ვთქვათ. ბატონო, ოპოზიციამ აღნიშნა ესეც და პრინციპში ალბათ მოსახლეობის უმეტესი ნაწილის დაეთანხმება მათ მოსაზრებას, რომ ძალიან რთულია ადამიანს გააგებინა და ესაუბრო ვიზა ლიბერალიზაციის მნიშვნელობაზე. მე გეთანხმები თქვენ აი ამ კუთხით, როცა ოჯახი ელემენტარულად ოჯახს უყვება, ძალიან რთული, ძალიან გართულდა პირობები საქართველოში. აი როგორ შეიძლება ვთქვათ, რა შეიძლება გარდა ამისა შესთავაზოს თქვენი აზრით? იგივე ეკონომიკურმა ბუდმა თუნდაც. ეხლა მე ეკონომისტი არ გახლავართ. კონკრეტულად ვთქვათ, ეკონომიკურ ზომებს ვერ დავასახელებ. თუ ელოდებით გათვლებს, ვთქვათ, პრევენციას ამ კუთხიდან. რა თქმა უნდა, აი დიდი მოლოდინი გვაქვს, რომ ამ კუთხითაც იქნება არსებითი ღონისძიებები და ნაბიჯები გადადგმული, რათა საქართველოს მოსახლეობამ ბოლოს და ბოლოს საკუთარ ოჯახებზე, საკუთარ ჯიბეზე იგრძნოს ის ასე რომ ვთქვათ შეღავათები, რასაც მას გაუწევს უახლოეს მომავალში სახელმწიფო და გაუწევს ევროპის კავშირთან კეთილმეზობლიური ურთიერთობების პრაქტიკის დამკვიდრება. სამართლებრივი ფორმებიც ახსენეთ თქვენ, აი კრიმინალის კუთხით, მომეტებული კრიმინალის კუთხით, შინაგან საქმეთა მინისტრიც გეგმავს გაცილებით აქტიურ თანამშრომლობას ევროპის ქვეყნებთან, პოლიციის ატაშების ინსტიტუტის გაძლიერებას. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს რეალურ შედეგს არ დადებს, თქვენ როგორ თქვით? ესე იგი არსად არ ხედავთ დადებიც ამას ფიქრობთ ახლა თქვენ. ახლა ეს ოპოზიცია და ოპოზიცია ბუნებრივია საფუძვლიანი თუ საფუძვლო კრიტიკა უნდა განახორციელოს, რათა შეძლოს იმ ამორჩევლის შენარჩუნება, რომელიც მას გააჩნია. და აი რაც შეეხება კრიმინალის ფაქტებს. აი ეს პოლიციის ატაშებთან დაკავშირებით, პლუს ამას ევროკავშირის მოთხოვნა არის, ერთ-ერთი ასეთი მოთხოვნა, ჩემო ბატონო, აი წაგიკითხავთ ახლა. დასრულდეს პოლიციის რეფორმირების პროცესი, შეექმნას დანაშაულის ანალიზის ერთიანი სისტემა, აქ მხოლოდ ქართულ პოლიციაზე არა საუბარი, და დასრულდეს მუშაობა საიმიგრაციო რისკების შეფასების სისტემას. აი ამ პროცესში პოლიციის ატაშები მიიღებენ ჩემო ბატონო აქტიურ მონაწილეობას. და ბუნებრივია თუ გამოვლინდება კრიმინალს ექნება ადეკვატური პასუხი. მიუხედავად იმისა, საქართველოს ტერიტორიაზე იქნება თუ საქართველოს მოქალაქე ამას განახორციელებს. კი ბატონო, აი საქართველოშიც მოიმატა კრიმინალმა ოპოზიციაც ამბობს და ეგრეთ წოდებული ორგანიზებული დანაშაული და ეგრეთ წოდებული ქურდების კლანი მენტალობა გაცილებით უფრო გავლენიანი ხდება, ისე როგორც შევარდნაძის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში ხსენებდნენ. გეღიმება თქვენ ხედავთ აი ამ ნიშნებს და თუნდაც საფრთხეს ამ კუთხით იგივე მოზარდებში, სკოლებში მომეტებული აგრესია არის თუ არა გამოძახილი აი ამ ყველაფრის. როგორც ეს ოპოზიცია ამბობს ამას. ვერ გეტყვით, იცით? აი წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდში ყველაფერმა ამან გადაინაცვლა იატაკქვეშეთში. და შინაგან საქმეთა სამინისტროს მაშინდელი ხელმძღვანელობა ნაცვლად ვთქვათ პრევენციის ზომების განხორციელებისა ატარებდა ნულოვანი ტოლერანტობის კურსს, კარგად გახსოვთ ალბათ. და როდესაც ასეთი რამ ხდება, ბუნებრივი კანონია რომ ეთანხმებოდით ბატონ დათო მაშინ ნულოვან ტოლერანტობას ითქვა, რომ ძალიან ძირეული გარდატეხა იყო მაშინ საჭირო. საქმე რა შეიცით? ნებისმიერ დანაშაულს, უბრალოდ ნებისმიერ ჩადენილ ქმედების შემთხვევაში ადამიანს მაინც გააჩნია უდანაშაულობის პრეზუმპცია. და სასჯელი მაშინ არის ადეკვატური და სასჯელი მაშინ არის სწორი, როდესაც მისი დამტკიცება მოხდება საგამოძიებო მეთოდების გამოყენებით და არა ვთქვათ, ჩემო ბატონო, სადამშელო ღონისძიებების განხორციელებით, აი მაგალითად
რომ გავიხსენოთ ახლა ნავთლუღის ბაზრობასთან მოხდარი ფაქტი, აი ეს იქნება თუნდაც საილუსტრაციო მაგალითი, არაფერს ვამბობ, თქვათ ისეთ შემთხვევებზე დავანებოთ თავი ჩემო ბატონო ვაზაგაშვილს და ასე შემდეგ, თქვათ ბუტარო ბაქიძისა და გირგვლიანის ტრაგედია. ხო და ერთი სიტყვით, აი ასეთი რამ საქართველოს სინამდვილეში მომავალში აღარ მოხდება. მართალია ერთეულ შემთხვევებს ახლაც კი ბატონო, აი ამას გეტყოდათ ახლა ოპოზიცია ნამდვილად. ერთეულ შემთხვევებს ახლაც აქვს ადგილი, მაგრამ ეს არ არის სისტემური დანაშაული. ეს არის ვიღაცის გადაცდენა ამ შემთხვევაში და მე მგონია რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ გადაცდენის შემთხვევაში მიიღებს ადეკვატურ. აი კრიმინალის მატებას თქვა სოციალურ თემატიკას რამდენად უკავშირებთ თქვენ? თუ თქვა თქვენც თვლით რომ არ არის კრიმინალის მატება. თუ ბოლო პერიოდში უკვე მონაცემებიც არის მომენტი. რა თქმა უნდა, გარკვეული თვალსაზრისით სოციალური მდგომარეობის და ეკონომიკური მდგომარეობის გაუარესებაც ზეგავლენას ახდენს კრიმინალური სამყაროს რაოდენობრივ ზრდაზე. მაგრამ სხვა მიზეზებსაც აქვს აქ თქვათ არსებითი ფაქტორის როლი. ეს არის თქვათ ჩემო ბატონო, თუ გნებავთ კრიმინალური ავტორიტეტების ფარული ზეგავლენა, ისეთ მოწყვლად კატეგორიებზე, როგორც არის მოზარდი და ახალგაზრდა თქვათ და ამასთან ერთად კიდე რა ვთქვათ? აი არის თქვათ ნიშნები აი ამ გავლენების მომატების კრიმინალური ავტორიტეტების სიმართლე გითხრათ, მე ამ სფეროსთან ურთიერთობა არ მაქვს და ყოველივე ამას ვაკეთებ იმ პრესის ანალიზის საფუძველზე, რომლის წაკითხვასაც ვახერხებ. კი ბატონო, უნდა დავასრულოთ გადაცემა ბოლო რეპლიკის სახით ბატონო და თუ ერთგვარად რჩება, აი მთავარი გზავნილი ერთ-ერთი აღნიშნეთ ჩვენ. ამდენჯერმე იყო ესეც რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას, თქვენ ისაუბრეთ კიდეც აი ამის შესახებ წეგანაც, მაგრამ ერთგვარად რომ შეაჯამოთ ეს თემა, რას ეთყოდით მაყურებელს? ძალიან რეალური საფრთხე ნამდვილად, რომელიც შეშფოთებას იწვევს მათ შორის ძალიან ბევრი მოქალაქის. ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენზე არანაკლებ ძიმე მდგომარეობაში იყვნენ ჩვენი წინაპრები, ეს შეიძლება ახლა ვიღაცამ აღიქვას ისე, რომ პატრიოტიზმი ნებისმიერი ვიგინდარას უკანასკნელი თავშესაფარია. მაგრამ ჩვენი ქვეყნის ისტორიული გამოცდილება გვეუბნება ამას, რომ ნებისმიერ სიტუაციაში საკუთარი ქვეყნის ინტერესები უნდა იდგეს ნებისმიერი ჩვენთაგანის ინტერესზე მაღლა. იმიტომ რომ ეს არის არა მხოლოდ ამ ქვეყნის დღევანდელობა, არამედ ეს არის ამ ქვეყნის მომავლის განსაზღვრელი ფაქტორი. და ჯობია რომ აი ცოტა ხანს მაგალითად გავიჭიროთ აქ ბევრ ფაქტორს აქვს ის სხვათა შორის ზეგავლენა საბანკო პოლიტიკა, მოსახლეობის მასობრივი დაკავალება და ასე შემდეგ და რატომ უნდა იყოს მაგალითად ისეთ ქვეყანაში როგორც ჩვენ ვართ განვითარებად სახელმწიფო თარიღებს მიეკუთვნებით ისეთი მაღალი საპროცენტო განაკვეთები და ასე შემდეგ. აი ამის რეგულაცია რატომ თქვათ ვერ შეძლოთ დღემდე ხელისუფლება? ისიც საქმერაში აქაც არ აქვს პოლიტიკური ნება როგორც ოპოზიცია ამბობს თუ რეალურად არის შეუძლებელი. ვერ გეტყვით. ამ საქმეში ამ კუთხით არ გახლავართ კომპეტენტური, მაგრამ ერთ რამეს მართლაც ვიზიარებ და ერთ რამეში მართლაც ვეთანხმები ყველას, რომ იმ სოციალური და იმ ეკონომიკური მდგომარეობის ფონზე, როგორც არსებობს საქართველოში საბანკო სექტორი, ასე რომ ვთქვათ, არ დგას საკუთარი მოსახლეობის გვერდით ისე როგორც უნდა იდგეს. რაც კიდევ უფრო საბოლოო აი წარმოიდგინეთ ახლა ემიგრანტთა უდიდესი ნაწილი საზღვარგარეთ მიემგზავრება სწორედ ამ ტიპის დავალიანებებისთვის აუცილებელი სახსრების მოპოვების მიზნით. დავამთავრეთ თუ არა გისმენთ, ეთერ შეხავთ. და ერთი სიტყვით ჩემო ბატონო, მიუხედავად ყოველივე ამისა, მაინც იმედიანათა ვარ განწყობილი, იმიტომ რომ აი ავიღოთ ჩვენი საკრებულოს მაგალითზე მოვიდნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც უპირველეს ყოვლისა პატიოსნად ემსახურებიან საკუთარ საქმეს, არიან ჩემო ბატონო გულანთებული პატრიოტები და აქედან გამომდინარე საერთო მასშტაბით შეიძლება ვიმსჯელოთ მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ ნებისმიერ საკვანძო სიტუაციაზე, ამ პოზიციაზე, პოლიტიკურ თანამდებობას გულისხმობ, არ ემყოფება ადამიანი, რომელსაც გული არ შესწრება ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას და რომელიც არ ფიქრობს, რომ მოვაწესრიგოთ ეს სიტუაცია, რათა უზრუნველყოთ
ჩვენი მომავალი თაობის უკეთესი კი ბატონო, თქვენ ქუთაისის საკრებულოს წევრით ბრძანდებით უმრავლესობის კვოტით, ქართული ოცნება კი როგორც გადაცემის მეორებლობის დასაწყისში თქვით, ანუ ქუთაისშიც როგორც თქვენ აღნიშნეთ, ახლა საკმაოდ კვალიფიციური კადრია და გულანთებული თქვენი ასე თქვით, რომ თქვათ მოსული. ველოდებით სასიკეთო ცვლილებებს, თუნდაც მოკლო პერიოდში, თუნდაც თქვენი ადგილობრივ თვითმმართველობაში ყოფნის პერიოდში. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ველოდებით და ქუთაისის მოსახლეობა. კარგი, ნამდვილად ქუთაისის მოსახლეობა დაარწმუნდება იმაში, რომ ქუთაისის დღევანდელი საკრებულო და ქუთაისის მერია და მერიაში მერიის დაქვემდებარებაში ყოფილი ნებისმიერი სტრუქტურა არ დაიშურებს ძალოვნეს იმისთვის, რომ ეს ქალაქი რამენაირად წავიდეს წინ. წარმატებები ბატონო დავით ნამდვილად, იმიტომ რომ ნამდვილად ძალიან კარგია ქუთაისში პრინციპში, რაც უფრო მალე გამოსწორდება სიტუაცია, თუნდაც ქუთაისიდანაც შეწყდეს გადინება იკლოს ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქალაქიც უკვე არაერთმა ქალაქებმა დატოვა. მადლობა თქვენ მობრძანებისთვის და გადაცემაში მონაწილეობისთვის. ინტერაქტივი შედეგები ვნახოთ გადაცემის ბოლოს. მაყურებლის არის თუ არა გაზრდილი ემიგრაცია ეკონომიკური პოლიტიკის შედეგი მაყურებლის 84% თვლის რომ ეს 100-ად 16%-ის მოსაზრება გახლავთ განსხვავებული. მადლობა თქვენ კიდევ ერთხელ დავით წულეისკირი ქართული ოცნების წარმომადგენელი გახლავთ გადაცემის მეორე ბლოკის სტუმარი და მადლობა თქვენ რომ გიყურეთ. მომავალ ოთხშაბათს გვერდის მთავარი თემით შეხვდებით ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ.